ბარიერი დაბრუნდა პირდაპირ ეთერში, გადაცემის ამ ბლოკში ჩვენ საუბრობთ მერიაში თანამშრომლების გათავისუფლებაზე. არასამთავრობო ორგანიზაცია სამართლიანმა არჩევნებმა გამოაქვეყნა ინფორმაცია, რომლის თანახმადაც 2014 წლის 1 აგვისტო და 7 სექტემბრის ჩათვლით თბილისის მერიიდან გათავისუფლდა 155 ადამიანი. აქედან პირადი განცხადების საფუძველზე 115 ვადის გასვლის გამო, 32 ადამიანი დისციპლინური პასუხისმგებლობის გამო, 5 და სხვადასხვა საფუძველზე 3 ადამიანი. საუბრობენ იმაზე, რომ ის ადამიანები, როგორც ეს არასამთავრობო ორგანიზაცია ამბობს, რომლებიც სამსახურიდან პირადი განცხადების საფუძველზე გათავისუფლდნენ, განიცდიდნენ ზეწოლას და მათ აიძულებდნენ, რომ დაეწერათ განცხადება სამსახურიდან წასვლის თაობაზე. რა ხდება, რა ინფორმაცია აქვს საკრებულოს ოპოზიციას და რით უპასუხებს ამ ბრალდებებს ქართული ოცნება, ამაზე ისაუბრებენ ჩვენი სტუმრები, ბექა ნათლიშვილი ქართული ოცნებიდან საკრებულოს წევრი და ირაკლი აბესაძე ნაციონალური მოძრაობიდან საკრებულოს წევრი. ბატონო ირაკლი, მოდით თქვენ დაგისვათ პირველ რიგში კითხვას. გათავისუფლებები მერიაში. პრინციპში საკადრო ცვლილებები ეს არ არის. მთელი მუნიციპალიტეტის მონაცემები, მარტო მერიის არ არის. კი ბატონო. საკადრო ცვლილებები სტრუქტურაში, სადაც ძალიან ბევრი ადამიანი მუშაობს, ხო, ასეულობით, მე მგონი არ არის. ჩვეულებრივი ამბავია, რატომ გაქვთ განცდა, რომ ეს არის პოლიტიკური ნიშნის გათავისუფლება თანამშრომლების? დიახ. პირველ რიგში ჩვენ არ ვსაუბრობთ, რომ ხდება პოლიტიკური ნიშნით თანამშრომლების გათავისუფლება, თუმცა არც ეს არ არის გამორიცხული. ჩვენ დაახლოებით 1 თვის უკან უკვე განვაცხადეთ, რომ იწყებოდა ძალიან აქტიური ზეწოლა თბილისის მერიის თანამშრომლებზე, რაც სამწუხაროდ დანაშაულებრივი იძულება არის და სისხლის სამართლის კოდექსით დასჯადი ქმედება არის, რომ მათ დაეწერათ პირადი განცხადებები და თითქოს ნებაყოფლობით დაეტოვებინათ სამსახურები. მაშინ ჩვენ მერის მოადგილე ქალბატონი ნინა ხატისკაცისგან მივიღეთ პასუხი, რომ ჯერჯერობით ასეთი არის მხოლოდ და მხოლოდ 13 განცხადება, ეს არის ერთეული შემთხვევები, მაშინ როდესაც მერიაში 1500-მდე თანამშრომელი მუშაობს, ასე რომ ის მიაქცევდა ამ ყველაფერს ყურადღებას და დარწმუნებული იყო, რომ ეს ციფრი ასე ვთქვათ მნიშვნელოვნად არ გაიზრდებოდა. დღეს უკვე ჩვენ ვხედავთ და ასე ვთქვათ ჩვენი განცხადება ჩათვალეს მორიგ ოპოზიციურ განცხადებად, რომელსაც შეუძლიათ ყურადღება არ მიაქციონ და გაატარონ. ამის შემდგომ უკვე საქმეში ჩაერთო მათ შორის ჩვენი თხოვნითაც და ისედაც ასე ვთქვათ მასმედიით გავრცელებული ინფორმაციისგან გამომდინარე სახალხო დამცველიც, არასამთავრობო ორგანიზაციებიც გაკეთდა მათი მხრიდან არაერთი განცხადება და ეს არ არის პირველი განცხადება არასამთავრობო სექტორის მხრიდან, რომ ხდებოდა სწორედ დანაშაულებრივი ზეწოლა თანამშრომლებზე და დღეს უკვე ჩვენ ხედავთ, რომ სამართლიანი არჩევნები აქვეყნებს სტატისტიკას, სხვათა შორის ბატონმა ბექამ ხან აღნიშნა, რომ ეს არის მთლიანი მუნიციპალიტეტიო, რამდენადაც მე გავეცანი გამგებლების ქვემოთ გამგეობისგან წასული თანამშრომლების სტატისტიკა მოცემული არ არის, ანუ ეს არის სწორედ მხოლოდ და მხოლოდ თბილისის მერიიდან გათავისუფლებული თანამშრომლების რიცხოვნობა, 115 პირადი განცხადებით გათავისუფლებული თანამშრომელი, ანუ მინიმუმ 10 ჯერ გაიზარდა უკვე ის ციფრი, რაზეც ქალბატონი ნინა ხატისკაცი საუბრობდა, თუმცა ეს გაცილებით მეტია, ვინაიდან პოლიტიკური მოტივებით წმენდა არის დაწყებული მერიაში. არ არის მხოლოდ და მხოლოდ პოლიტიკური მოტივებით, სამწუხაროდ უშვებენ თანამშრომლებს, ჯერ ერთი პოლიტიკური ნიშნით, რა თქმა უნდა, ადამიანზე ზეწოლა, ეს არის ანტიკონსტიტუციური ქმედება, ეს არის ადამიანის დისკრიმინაცია პარტიული კუთვნილების მიხედვით, რაც მოქმედი კანონმდებლობით აკრძალულია, თუმცა მე ვერ ვიტყვი, რომ ყველა ის ადამიანი, რომელიც გათავისუფლეს თბილისის მერიიდან, ან რომელიც გათავისუფლდება და სამწუხაროდ მე არის მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ ეს პროცესი დასრულებული არ არის და გრძელდება და ჩვენ სპეციალურად არ ვითხოვთ ამ ინფორმაციას თბილისის მერიიდან, ჩვენ ვფიქრობთ, რომ კიდე 1 თვის შემდეგ გამოვითხოვოთ ეს ინფორმაცია და გამოვაქვეყნოთ და ნახავთ, რომ კიდევ მნიშვნელოვნად იქნება ეს ციფრი გაზრდილი, მაგრამ ეს არ არიან ადამიანები, რომლებიც ხარს უჭერდნენ ნაციონალურ მოძრაობას, არიან მათ შორის ადამიანები, რომლებიც მათ შორის არჩევნებზეც მუშაობდნენ ქართული ოცნების ხარდასაჭირად. არა, აქ ძირითადად განსაზღვრელი არის მათი ბრჭყალებში შიშები, რომ ეს ადამიანები შესაძლებელია გარკვეულწილად დაკავშირებული იყვნენ თუნდაც პოლიტიკური სიმპათიებით თუ ადამიანური სიმპათიებით წინამთავრობასთან. ეს არის რაც ყველაზე მთავარია მათთან მათზე მუშაობდნენ არჩევნებზე, მაშინ რატო უნდა ქონდეს შიშები ქართულ ოცნებაში? დავასრულებ ჩემას და გადაცემის განმავლობაში ალბათ მე მექნება საშუალება გითხრათ ძირითადი მოტივაცია, რატომ ხდება ეს ასე.
და რაც მთავარია მათ სურთ გამოთავისუფლება ადგილების, სწორედ შეიძლება ითქვას მათი პარტიული თუ მეგობრული ნიშნით შერჩეული თანამშრომლებისთვის დღესაც კი გამგეობებში და საქალაქო სამსახურებში დადიან ადამიანები, ასრულებენ გარკვეულ ფუნქციებს, ისე რომ მათ ოფიციალური სამართლებრივი სტატუსი ამ სამსახურებში არ აქვთ და ისინი სუსტად იწყებენ უკვე მუშაობას და მუშაობენ ფაქტობრივად ისე რომ ელოდებიან გამოსათავისუფლებელ ადგილს, მაშინ როდესაც რეალურად ვაკანსია იმ სამსახურებში შეგვიძლია ვთქვათ, რომ პარტიული აქტივის, მეგობრების და ასე შემდეგ ნიშნით ადამიანების ასასაქმებლად ხდება ამ ადამიანების მასობრივი განდევნა, სხვა ახსნა, რატომ მოუნდა ერთდროულად ჯერჯერობით 200-მდე ადამიანს ამ ციფრს იმიტომ ვამბობ 15-ზე მეც რო კიდე ერთხელ გამგეობების მონაცემები აქ შეტანილი არ არის, ამ გამგებლის ქვემოთ გათავისუფლებული თანამშრომლების რამდენიმე გამგეობის არ არის, მხოლოდ გამგებლებია ბექა, ქვედა თუნდაც გამგებლის მოადგილეები. აზრის გამოთქმის საშუალება, თუმცა მანამდე მე არ ვიცი ბატონ ბექა რას გეტყვით, მაგრამ მე მექნება ერთი კითხვა, თუ შეიძლება რომ მოკლედ უპასუხოთ ამ კითხვას, რო გავანაწილო რაღაცა თანაბრად. გასაგებია რომ შესაძლოა იყოს პოლიტიკური შემადგენელი ამ გათავისუფლებაში პოლიტიკური მოტივი. თუმცა მეორე მხრივ ჩვენ წლების მანძილზე მე ვენდობი სამართლიან არჩევნებს, ადრეც ვენდობოდი ახალგაზრდა ასოციაციის სამართლიან არჩევნებს და სხვა არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომლებიც წლების მანძილზე აქვეყნებდნენ ხოლმე მერიის საქმიანობის კვლევის ანგარიშებს, სადაც საუბარი იყო ხოლმე იმაზე, რომ ხანდახან უცნაურად იზრდებოდა ხოლმე მერიაში საშტატო განრიგი განსაკუთრებით არჩევნებში. და სწორედაც რომ აი პარტიული აქტივის დასასაქმებლად იყენებდა ნაციონალური მოძრაობა მერიის თანამდებობებს და მათ ასაქმებდა. მოკლედ უცნაურ ადამიანებს, უცნაურ ადგილებზე, თქვა დასახელების სამსახურის ადამიანებს კავშირი არ ქონდათ და იქნებ უბრალოდ მე ვეცდები რომ ქართული ოცნების მხრიდან არგუმენტი ვიპოვო, მაგალითად ალბათ ბატონო თავისი არგუმენტები. მაგალითად იქნებ ზუსტად ისეთი ხალხის გათავისუფლება ხდება, მე არ ვიცი ხო გვარები და სახელები არ არის ცნობილი ამ ეტაპზე, ვინც მართლაც აი რაღაცა პარტიული ნიშნით მე პირველ რიგში მინდა გავუსვა ხაზი ერთ საოცრებას, თქვენ აბსოლუტურად სწორად აღნიშნეთ, ხშირ შემთხვევაში იყო თბილისის მერის მიმსამართი პრეტენზია, მათ შორის როდესაც ჩვენ მაგალითად 6 რაიონის გამგეობა დავყავით და გავაკეთეთ 10 რაიონის გამგეობა, იყო პრეტენზია, რომ ეს იყო გარკვეულწილად დასაქმების პროგრამა, ამას რეალურად მართვასთან კავშირი და მართვის გაუმჯობესებასთან კავშირი არანაირად არ ქონდა და სინამდვილეში მივიღეთ რა? ადამიანები, რომლებიც გვაკრიტიკებდნენ თბილისის მერიაში თანამდებობის დაკავების შემდეგ, არ იწყებენ შტატების შემცირებას რეალურად, თუ ჩვენ საუბრობთ არა, კანტონო. როდესაც თანამშრომელს უშვებდა მის ადგილას სხვას ნიშნავს, სხვა არის, როდესაც შტატები თუ გაბერიდება და მთლიანად საშტატო რიცხოვნობას ამცირებს, სხვა არის. საშტატო რიცხოვნობის გაზრდის ნაცვლად ჩვენ მერიაში ვხედავთ გაზრდილ საშტატო რიცხოვნობას, კიდევ ერთხელ დაყოფილ სამსახურებს, მათ შორის სოციალური მოსახლეობის და კულტურის საქალაქო სამსახური, რომელიც სამნაწილად გაიყო, ანუ იმის მაგივრად, რომ მათი პრეტენზია გაზრდილი საშტატო რიცხოვნობის შესახებ დაესაბუთებინათ იმით, რომ შეემცირებინათ ეს საშტატო რიცხოვნობა, ამის ნაცვლად ისინი წყალებში გაზრდილ საშტატო რიცხოვნობას კიდევ უფრო ზრდიან, ასე რომ ამ პრეტენზიას აღმოჩნდა, რომ დაუსაბუთებელი იყო და ნამდვილად ვერ მივიღეთ. მოусმენთ ბატონ ბექას, ბატონ ბექა ბრალი ედება თბილისის მერიას, ახალ ხელმძღვანელობას, მოკლედ ზეწოლაში, რომ ისინი საჯარო მოხელეებზე ახორციელებდნენ ზეწოლას და აიძულებდნენ მათ პირადი განცხადების საფუძველზე დაეტოვებინათ თანამდებობა. თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ, რა ხდება სინამდვილეში? ნაციონალურად მინდა გავყოლოთ ჩემი პასუხი, მე არ მოყვები ვთქვათ ნაციონალური მოძრაობის ბრალდებას თუ რასაკეთებდა ის ადრე, თქვენ თვითონ ახსენეთ, მე ყველა მიცის და აქედან გამომდინარე აზრი არ აქვს, თანამედროვეობას დაუბრუნდეთ, აწყოს დაუბრუნდეთ, რაც შეეხება სასჯელო ერთეულების გაზრდას, ეხლაც რომ შევხედოთ თქვა დინამიკას, ის გაზრდილი არ არის, თუ ჩვენ ტენდენციაზე ვსაუბრობთ. თუ გაიზრდება რომელიმე განყოფილებაში, ანუ რომელიმე თქვა სამსახური ჩაიშლება სხვა ქვესამსახურებად, ან ადეკვატური მნიშვნელობის სამსახურებად, ეს მხოლოდ გამოწვეული იქნება საჭიროებებით, ამ საჭიროებებზე ჩვენ დიდხანს ვისაუბრეთ, იგივე კომისიაზე, იგივე ბიუროზე და შემდეგ საკრებულოს ხდომაზე, აქედან გამომდინარე მე მგონი არგუმენტები იყო დამაკმაყოფილებელი, თუ არ იყო დამაკმაყოფილებელი, თქვა კიდევ ერთხელ დავიმეორებ, ან დაიყო სოციალური სამსახური, რომელიც იყო ძალიან დიდი სამსახური და სოციალურ სამსახურს ყავდა ერთი უფროსი, რომელსაც პასუხისმგებლობა ეკისრებოდა როგორც სპორტზე, ისე ახალგაზრდობაზე, ისე განათლებაზე და ასე შემდეგ. ეხლა ეს ჩაიშალა, სოციალური სამსახური გავიდა გარეთ. სპორტის ახალგაზრდობის კი. არა, დაუბრუნდეთ არა, იმიტომ რომ საზოგადოებას ამასთან დაკავშირებითაც ირაკლის
ასე იგი ამ რემარკის შემდეგ შეიძლება გაუჩნდა კითხვა, ხო? აქედან გამომდინარე მე მინდა ამ კითხვას სხვაგან, თუნდაც სადაც ჩვენ გავზარდეთ დაუსაბუთებლად რა პრეტენზია მიმართ იყო. შემცირდება. ჩვენ საუბრობთ ამაზე, დინამიკაა ეს, ხო? მიმდინარეობს პროცესი და შესაბამისად ვინც თქვა არაკეთილ სინდისიერად იკავებდა ამ ადგილს, რა თქმა უნდა ის დატოვებს. ახლა რაც შეეხება თვითონ ბრალდებას, ახლა გეტყვით ჩვენ ეს ყველაფერი ცოტა ადეკვატურები უნდა ვიყოთ პროცესებისა და მართლაც ახლა მე მართლა ვამაყობ ამით. ქართული ოცნება როდესაც მოვიდა ხელისუფლებაში 2012 წელს შესაბამისად 95% ამას ყოველთვის ვამბობ საჯარო მოხელეებისა იქნა შენარჩუნებული, რაც არის საქართველოს ისტორიაში, როდესაც ესეთი პოლიტიკური ან ხარისხის პოლიტიკური ცვლილება ხდება უპრეცედენტო, ხო? რატომ ეს აუცილებელია ზუსტად აი ამ ბიუროკრატიული მეხსიერების შექმნისა და შენარჩუნებისთვის? იმიტომ რომ ბიუროკრატიის გარეშე, რომელსაც აქვს გარკვეული მეხსიერება, თუ არა აქვს ეს მეხსიერება, რა თქმა უნდა, ბიუროკრატიული აპარატი ვერ ფუნქციონირებს. ახლა ქართული ოცნება, ქართული ოცნება ნაციონალურ მოძრაობას რო შევხედოთ, თავისი ხასიათით ეს იყო პარტია სახელმწიფო. რა შეიძლება პარტია სახელმწიფო? პარტია იყო პირდაპირ შეზრდილი სახელმწიფო აპარატი, ანუ სახელმწიფო აპარატი იყო ამალგამიზირებული პარტიასთან და მოიაზრებოდა როგორც გარკვეული თვალსაზრისით ნაციონალური მოძრაობის გაგრძელებული ხელი. ეს ხომ ახლა ჩანაცვლება არ ხდება, არაფერს ჩანაცვლება მე მინდა ეს განცხადება აბსოლუტურად ყველა კითხვას კი, აბსოლუტურად ყველა კითხვას. კონტექსტი თუ არ გითხარით, მაგრამ ესე არის. აძლევენ მერის, არა, მაინც გიკითხავთ, მერის სხვადასხვა სამსახურების უფროსები და მათი მოადგილეები მონაწილეობდნენ ამხელებაში და ემუქრებოდნენ ამ ადამიანებს, რომ თუ არ დაწერდნენ განცხადებას პირადი სურვილით სამსახურის დატოვების შესახებ, მათ წინააღმდეგ სამართლებრივი განცხადების მუხარა იყო და აშკარად ზეწოლის გასაგები მე გეტყვით კონტექსტი გითხრათ, უნდა გითხრათ აუცილებლად კონტექსტი, ხო? აქედან გამომდინარე, როდესაც პარტია არის შეზრდილი სახელმწიფო აპარატს, შესაბამისად ის ადამიანები არა სახელმწიფოს ერთგულები არიან, არამედ შესაბამისად პარტიის ერთგულები. ეს ჩვეულებრივი პოლიტიკური სისტემებისთვის მანკიერი პოლიტიკური სისტემებისთვის ძალიან დამახასიათებელი იყო და ბევრ ქვეყნებში დღესაც არის. ეხლა რაც შეეხება მაგ გათავისუფლებებს, მე მინდა ერთი რაღაცა გითხრათ. ჯერ ერთი ეს არის ზეპირი ჩვენებების საფუძველზე მოპოვებული ინფორმაცია, აქედან გამომდინარე მე პრინციპში ინტერესიდან გამომდინარე გვექნება ბევრი დრო ერთმანეთს ვესაუბროთ, მაგრამ ერთმანეთს აკვალთადოთ. პროკურატურა უნდა იძიებდეს, რომ ზეპირი განცხადება არ დაიშეს. შეიძლება გამოიძიოს კიდევ, ჯერ ეს ერთი თუ ეს პროცესი მიმდინარეობს. რაც შეეხება ახლა თუ გადავხედავთ ციფრებს, 155 ადამიანი გათავისუფლებული, აქედან თუ არ ვცდები 115 არის საკუთარი განცხადების საფუძველზე, ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ შესაბამისად ეს ადამიანები არა სახელმწიფოს და სახელმწიფო სამსახურების ერთგულები იყვნენ, ანუ პარტიის ერთგულები იყვნენ და ახალ ხელისუფლებასთან, რა თქმა უნდა, მათ ის რომ მათ ზეპირი განცხადების, თავიანთი განცხადების საფუძველზე ტოვებდნენ სამსახურს და მათთან აღარ უნდა რომ აიძულებენ. არა, გასაგებია მე ამას ორ კურდღელს იჭერენ ამით. ერთით ვერ აგრძელებენ მუშაობას, ახალ ხელმძღვანელობასა, იმიტომ რომ მათი ერთგული რა თვალსაზრისით, მათ საქმის ერთგულები ვერ იქნებიან და მეორე ჩირს ხებენ შესაბამისად ამ პროცესს. მე შეიძლება გითხრათ, რომ ვიღაცა ჩემზე ზეწოლას ახორციელებს, მაგრამ რეალობაში ახორციელება გამოძიება შეიძლება თქვენი ხელისუფლება თავს არიდებს. შეიძლება რასაც თავს არიდებს ხელისუფლება. თქვენი აზრით. შეიძლება. არ ვიცი, თუ ზეწოლა არ უნდა ვიმართოთ ზეწოლა. არა, გამორიცხვით მე ხა არაფერს არ გამორიცხავ, მაგრამ თუ ზეწოლაა შესაბამისად, ეს რა თქმა უნდა ცუდია. მაგრამ მე არ მგონია, იმიტომ რომ ჩემი რაიონიდან გამომდინარე, რაც ჩემ რაიონში ხდება, მაგალითად სტანისის რაიონში, რომ ერთი ადამიანი ვერ იყოს. ერთი ადამიანიც კი გინდა ქვედარგოლიდან, თქვენ როგორც ახსენეთ და გინდა ზედარგოლიდან, რომ ვინმეზე ზეწოლა განუხორციელებია. სტანისის რაიონი. აქედან გამომდინარე ძალიან გთხოვთ, ჯერ თქვათ, მოვიპოვოთ რაღაცა რეალური მტკიცებულებები და მე ვისაუბროთ და მოვიპოვოთ სახელმწიფო საკვალდებულება ამ ადამიანების გასვლის, პროკურატურა საკვალდებულება სისხლსამართლის საქმის აღძვრის, ვიცე-მერი მარგიშვილის ადმინისტრაციის უფროსის ჩახავას დაკითხვის, რომლებიც ყველაზე აქტიურები არიან ამ პროცესში და გამორკვევის მართლაც ეს ადამიანები ამბობენ მართლს თუ არა, მაგრამ ამ ხელისუფლებას ხო მხოლოდ ჩვენს წინააღმდეგ მიმართულ ზეპირ განცხადებებზე უყვარს საქმის აღძვრა და არალოდინებენ დიდხანს საზოგადოებას და პრესას, მეორე დღესვე იწყება საქმეების აღძვრა, ხოლო ჩვენს მიერ გაცხადებულ ან ადამიანების მიერ გაკეთებულ განცხადებებს, რომელიც მათი ინტერესების საწინააღმდეგოა, ელოდებიან რაღაც წერილობით დასკვნას, რომლებიც არსებობს.
სახალხო დამცველიც გააკეთებს დარწმუნებულვარ ამაზე მორიგ განცხადებას, არასამთავრობო ორგანიზაციები რას ელოდება მაშინ? პროკურატურა, რატომ არ იწება გამოძიება და რატომ არ იწება საკმარისი და ადეკვატური მტკიცებულებები იქნება, რა თქმა უნდა, ამას რეაგირება მოყვება. ეხლა, მართლაც ხო იცით ხო, რამოდენიმე რეალურად მერიაში ეს ბოდიშგიფტის ქართულ ოცნებაზე ვთქვათ, აი რაც შრომით ურთიერთობებს შეეხება, რაღაცა უარყოფითის თქმა ზოგადად ვამბობ, მთელი საქართველოს ისტორიის უახლესი ისტორიის განმავლობაში, ხო? ნამდვილად არ შეიძლება გამომდინარე იქიდან, რომ არასდროს ჩვენ სრულყოფილი შრომის კოდექსი არ ქონია, ეხლა შეიძლება ირაკლი მითხროს ამას კანონის სახელმწიფო სამსახურის შესახებ არეგულირებს, მაგრამ შრომითი კოდექსი არა მარტო თქვა დაწერილი კოდექსი ნიშნავს, არამედ იმ დამოკიდებულებას ნიშნავს შრომითი ურთიერთობებისა, რაც თქვა ზოგადად არეგულირებს დამსაქმებისა და დასაქმების ურთიერთობებს შორის და აქაც დამსაქმებისა და დასაქმებულ შორის ურთიერთობასთან გვაქვს საქმე, ესეთი დამოკიდებულება, ესეთი ჰუმანური, ესეთი ვთქვათ, იგივე ცივილიზებული არც ერთ ხელისუფლებას არ ქონია. ამიტომ ამ თვალსაზრისით ვინმეს უსამართლოდ უშვებს და ასე შემდეგ, ლაპარაკი არის ცოტა შრომის კოდექსთანაც, ბატონო, მეკა ბევრი პრეტენზია, მაგრამ თუნდაც კარგი იყოს შრომის კანონმდებლობა, მას ჭირდება შესრულება. ფაქტურად სიტყვა სიტყვის წინააღმდეგ. არ ვიცი ამ ადამიანებს აქ თუ არა იმის დამადასტურებელი რაიმე მასალა, რომ მათზე ზეწოლა და მუქარა ხორციელდებოდა, აი ბატონი ყველაზე კეთილსინდისერია ქართული საყოველთაო ჰუმანური ადამიანებს კარგად ექცევა და აუშვებს სამსახურიდან ერთი ხელის მოსვლა. ეს ღირებულებაა გარკვეული თვალსაზრისით. იცით ეს დიდი განსხვავებაა რა ღირებულებების მატარებელი. ნაციონალები თვლიან რომ მათ პოლიტიკური ჩვენ არ გვინდა ამაზე რაღაცა. პირველად როდესაც მერიაში მოვიდა ახალი ხელმძღვანელობა, იყო ასეთი ინფორმაცია და ასეთი განწყობაც და დამოკიდებულებაც, რომ იქ ადამიანების რაღაც ნაწილი მერიაში თასთვლი და გიგი გულავას გუნდის წევრად. და მათ უბრალოდ არ უნდათ თავის გერმანიასთან მუშაობა, იყო ასეთი ტიპის ინფორმაციაც და გარკვეულწილად იყო საბოტირების ამდენი განცხადება მოწმობს. როგორ უნდა მოიქცეს მერის ახალი გუნდი ახალი ხელმძღვანელობა, როდესაც ნაბატეთ დავასრულებ კითხვას, როდესაც იქ მართლაც მუშაობს ადამიანი, რომელიც მართლაც ნაციონალური მოძრაობის გულწრფელი მხარდაჭერია. რა პრობლემა არ არის არანაირი პრობლემა, არა თქმა უნდა. მასა პრობლემა არა, ადამიანებს მასა პრობლემა ის ერთგული იყო პარტიის და არა მე გეტყობებაზე ზუსტად გეტყვი. არასწორი ინტერპრეტაცია რო არ გულებას არა, მას შეიძლება ქონდეს სიმპათია კი არა და წევრი იყოს ნაციონალური მოძრაობის, არავის ამას არ უკრძალავს, მაგრამ შესაძლოა დღეს როდესაც ასეთი დრამატული დაპირისპირება მიდის კონკრეტულად გიგი უგულავასა და ქართულ ოცნებას შორის, ის არის პატიმრობაში და ასე შემდეგ, შესაძლოა მას უბრალოდ ქონდეს სურვილი, რომ ახალ მერს, რომელიც არის ქართული ოცნების გუნდის წევრი და როგორც ნაციონალები უწოდებს ხოლმე ბიძინა ივანიშვილს რაღაცა პირადი ადამიანი მოდი ასე ვთქვათ, რაღაცა მოუწოს საბოტაჟი, ვთქვათ, არ გაუწიოს ანგარიში, არ მიიღოს მისი ლეგიტიმაცია, არ აღიაროს, ასე ვთქვათ. ასეთი შესაძლებლობა, როდესაც ყველა სამსახურის უფროსი არის ქართული ოცნების წარმომადგენელი, როდესაც მთლიანად მერის ხელმძღვანელობა დაკომპლექტებულია ქართული ოცნების ხელმძღვანელებით, მე ამის შესაძლებლობას ნაკლებად დაუშვებდი და ასეთ შეურაცხყოფას მეც კი არ მივაყენებდი დავით ნარმანიას, რომ მას არ შეუძლია მართოს მისადმი დაქვემდებარებული უწყება. მე ხა ძალიან მოკლედ მინდა აგიხსნათ, რატომ არის არგუმენტი, რომ ამ ადამიანების გათავისუფლება ხდება იძულებით, აბსოლუტურად დასაბუთებული, მათ შორის ქართული ოცნების ბატონო ბექა საკანონმდებლო შემოქმედებიდან გამომდინარე, კალტონინო თქვენ კარგად გემახსოვრებათ, მაისში საქართველოს პარლამენტმა შეიტანა ცვლილება საჯარო სამსახურის შესახებ კანონში, თვითმმართველობის ორგანულ კოდექსში და ყველა თვითმმართველობის მოხელე გამოაცხადა სამსახურიდან გათავისუფლებულად და თავიდან ჩათვალა საჭიროდ გამოეცხადებინათ კონკურსი, ანუ ფაქტიურად ყველა მერიაში მომუშავე, საკრებულოს აპარატში მომუშავე და გამგეობებში, რაიონებში მომუშავე ადამიანები გამოაცხადა ვაკანტურად მათი თანამდებობები, ანუ ეს ადამიანები უმუშევრებად და გამოაცხადა, რომ თავიდან უნდა მიეღოთ ეს ადამიანები სამსახურში, რაც იყო ანტიკონსტიტუციური გადაწყვეტილება. თბილისის მერიის თანამშრომლობა მიმართეს კიდევ საკონსტიტუციო სასამართლოს, თუმცა ამ შემთხვევაში ქართულ ოცნებას იყო იმის უნარი, რომ დაენახა, ასე ვთქვათ, დირე საკუთარ თვალში ძალიან დიდი თან, რაც ადვილად შესამჩნევი უნდა ყოფილიყო და თავად თქოს უარი ამ უკვე განხორციელებულ კანონს შეტანის ცვლილებაზე და ორ კვირაში უკან შეატრიალეს კანონი, კანონს შეიტანეს თავიდან ცვლილება და ეს ჩანაწერი გააუქმეს. ანუ აპრიორი მანამ სანამ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები ჩატარდებოდა, უკვე ნათელი იყო ნება მართველი გუნდის სახელმწიფოში
მართველი გუნდის, ქართული ოცნების, რომ ამ ადამიანებს სურდათ ყველა ადამიანის გაყრა და თავიდან დაკომპლექტება გამგეობების და აპარატის. მე მინდა გითხრათ, რომ მერიაში მუშაობენ ადამიანები, რომელსაც აქვს მერიაში მუშაობის 15 და 20 წლის სტაჟი. მე ბატონი ბეკას განცხადების უწყლობის ჯერა, თუმცა შესაძლებელია ის უშვებდეს შეცდომას არა სრულყოფილი ინფორმაციის ქონის გამო. მე გეუბნებთ კონკრეტულ არგუმენტს, რა იყო ქართული ოცნების ნება, რა სურდათ მას, როგორ ანტიკონსტიტუციური კანონის მიღების გზითაც კი წავიდნენ, თუმცა მე თვითონვე გამოასწორეს და ორკვე ასეთი პრეცედენტი მე არ მასწენებ. ჯერჯერობით ქარატონიო თან ჩვენ არ ვსაუბრობ. ადასტურებს თუ რაიმე სხვა გაცილებით მეტია კიდევ ერთხელ ვიმეორებ, კიდევ მათ არ არის გამგეობის ქვედა დონის მონად თქვენ შეგიძლიათ ნახოთ. მე კიდევ ერთხელ ჩვენ შეგნებულად ჯერჯერობით სტატისტიკური მონაცემები არ გვაქვს გამოთხოვილი, იმიტომ რომ ეს პროცესები გრძელდება, ამ ადამიანებზე ზეწოლა გრძელდება, სექტემბრის ბოლოსთვის და კიდევ ერთ თვეში კიდევ უფრო მეტი იქნება, რომ აღარაფერი თქვა დეკემბერში. ღიად საუბრობენ ეს ადამიანები, ბევრი მათგანი სატელევიზიო განცხადებასაც აკეთებს, ბევრმა მათგანმა პრესკონფერენციაც ჩაატარა, თუმცა ყველა ადამიანს ვერ მოვთხოვთ, რომ მან იბრძოლოს, ასე ვთქვათ, ღიად, საჯაროდ გამოვიდეს საჯარო სივრცეში, ზოგ ადამიანს არ აქვს, ასე ვთქვათ, ამის სურვილი, თუმცა ისინი მესის ქალატონიო მათ უნდა იცავდნენ სახელმწიფო. კანონი რო იცავს ერთია, კანონში ხდება აღსრულება. კიდევ ერთხელ ჩვენი სამარჩიელო არ უნდა იყოს ეს ადამიანები ტყუიან თუ არა, რაც ნამდვილად დარწმუნებულები ვართ, რომ ეს ადამიანები არ ტყუიან, არაფერი არ ჯით ამ ადამიანებს თქვან ტყუილი, ამას უნდა იძიებდეს პროკურატურა, უკვე უნდა იყოს რამოდენიმე სისხლის სამართლის საქმე მინიმუმ აღძრული და მერიის თანამშრომლები დაკითხული. მე მინდა ერთ მოკლედ ძალიან შევეხო საქმისადმი ერთგულებას და პიროვნებებისადმი ერთგულებას. დიახ, ამ ადამიანებს დღესაც სჭირდებათ პიროვნებისადმი და საკუთარი პიროვნებისადმი ერთგული ადამიანების ყოლა. თბილისის მერიაში ვინაიდან თვითონ არიან ბატონო ბექა თქვენ წეხან გაგეცინათ სწორედ ირაკლი ღარიბაშვილის და ბიძინა ივანიშვილის პირადი მერები და პირადი მერის მოადგილეები, მაგალითად სეკვესტრირებული და გაჭირვებული ბიუჯეტის პირობებში, რომელსაც თავად ბატონმა დავით ნარმანიამ აღიარა, 450,000 ლარს წელს დახარჯავს თბილისის მერია კანცელარიის განათებაზე, მინათებაზე შენობის და 460,000 შინაგან საქმეთა სამინისტროს შენობის მინათებაზე, ანუ მილიონ ლარს ისინი აპირებენ არა, მე თუ შეიძლება გიპასუხებ მაგაზე, არასდროს ჩვენ პირობებში არ ყოფილა ბიუჯეტის სეკვესტრი, არასდროს ჩვენ არ დავჭირებია კომერციული ბანკიდან სესხი და მილიონი ლარის დახარჯვა სეკვესტრირებული ბიუჯეტის პირობებში, მაშინ როცა უარი თქვი კომუნალური ვაუჩერის გაორმაგებაზე და 100 ლარის მიცემაზე გაჭირვებული ადამიანებისთვის, ამ შემთხვევაში კანცელარიის შენობის განათება და მინისტრების კეთილგანწყობის მოპოვება ნამდვილად პირადი ერთგულებას ვისაუბროთ, შეგვიძლია ბიუჯეტზე ვისაუბროთ. არა, მე ვამბობ პირადი ერთგულების მაგალითად, პირადი ერთგულების მაგალითად ეგეც მილიონი ლარის რომ მილიონი ლარი ის იყო 1,200,000 მარტო პროექტებაზე, რაც არ მიხსენებია და ეხლა მე ვსაუბრობ ნატურების დამაგრებაზე, ოშენობაზე, რასაც მილიონს ხარჯავთ სეკვესტრირებული ბიუჯეტის დროს, როდესაც თქვენ სოციალურ დახმარებებს. იმიტომ კი არ არის ეს ბიუჯეტი. სეკვესტრირებული იმიტომ კი არ არის ეს ბიუჯეტი, რომ თქვათ ვინმეს ბრალია ან არასდროს არის ნოდარ ხადურის ბრალი, ეს ნოდარ ხადურის ბრალი არ არის. ან შესაბამისად ქართული ოცნება სოციალურად სენსიტიური არ არის, რომ თუ არ დავამბობ მართლმევინეთ პარტიული აქტივი იყო დასაქმებული, ხო ხანდახან სულად არაადეკვატური შეუფერებელი ადამიანები იყვნენ უცნაურ თანამდებობებზე. საუბარი იყო იმაზე, რომ მერაბიშვილის სიდედრი იყო დასაქმებული, მე რა თანამდებობაზე იყო. არ ვიცი მერაბიშვილის სიდედრი რა თანამდებობაზე იყო, მაგრამ მე არ მგონია, რომ მერაბიშვილის სიდედრი რა საუბრობთ მერაბიშვილის სიდედრზე. შეგვიძლია ვისაუბროთ ახალი სამსახურის შექმნაზე ვიცე-პრემიერის სურვილს. მაგასაც ყველაფერს თუ გავაცეთ. მე ნამდვილად არ მინდა ვისაუბროთ მერაბიშვილის დიდი უგულავას და მეუღლის მეგობრების ასე შემდეგ, რაც არის გამხმაურებული ფაქტები. ხდება თქვენი მისამართი. ჩვენი მისამართი. არა, ბიუჯეტზე ვისაუბრო რა. ეხლა ძალიან მიკვირს ნაციონალური მოძრაობის მხრიდან ესეთ სოციალურად სენსიტიური განცხადებების გაკეთება. იმიტომ ამის პრობლემა არ არის. ნაციონალური მოძრაობა დღიდან მოსვლისა ხელისუფლებაში იყო ტოტალურად ანტისოციალური გზა. ამდენი სოციალური პრობლემა რაც არის დაგროვილი ზუსტად ამ ნეოლიბერალური პოლიტიკის
შემადგენელი იყო პირდაპირ თუ ნეოლიბერალურ პოლიტიკაზე ლაპარაკი გვინდა და აი ამ თქვა პარადიგმაზე ეკონომიკურის ამაზე კიდე ეს გადაცემა ნამდვილად არ გვეყოფა. ეხლა რასაც გეტყვით რა იპოთეკარებიდან დაწყებული სოციალურად დაუცველებით მათი პოლიტიკის შედეგი და ჩვენ ვერ ქართული ოცნება არ მიდის ისეთ ნაციონალური მოძრაობის გზით, რაც გულისხმობს იმას, ვთქვამთ და ოპოზიციაში როდესაც იყავით ამბობდით რომ ისინი ასახავენ მერიაში თავის ახლობლებს, პარტიული აქტივისტ დასასახელად იყენებდნენ ამ თანამდებობებს. ჩვენ გვჭირდება ცოტა მეტი რწმენა და ცოტა მეტი არგუმენტები იმისათვის, რომ ეს გათავისუფლებები მართლაც არ ხდება პოლიტიკური ნიშნით. დანიშნები არ ხდება პოლიტიკური ნიშნით არ ხდება. არ ხდება მათ შორის პოლიტიკური ნიშნით. არა. იმ ნიშნით, რომ თუ დავუშვათ ადრე მერაბიშვილის სიდედვი და ვიღაც სხვა ადამიანები იყვნენ დასაქმებულები, დღეს დავუშვათ კალაძის ცოლის ძმა არ არის დასაქმებული და კალაძის რაც შეეხება კალაძის ცოლის ძმას. ეს პრინციპში რაღაცა გარკვეული თვალსაზრისით, რაც შეიძლება ეს სკანდალურია და რეიტინგულია, შეიძლება ამ თვალსაზრისით მომგებიანი იყოს, იმიტომ რომ ჩვენ რა ვიცი ისეთ რაღაცა ამ თვალსაზრისით ისეთ პოლიტიკური კულტურა ჩამოგვიყალიბდა, რომ დისკურსი საზოგადოებრივ უფრო სკანდალზეა ორიენტირებული, ვიდრე თქვა შინაარსზე, მაგრამ მოდით თუ კალაძის ცოლის ძმა გაინტერესებს, კალაძის ცოლის ძმა, რასაც კალაძის ცოლის ძმა უნდა ჩაუდგეს სათავეში, ეს არის ძირითადად ახალგაზრდული პოლიტიკა და სპორტი და განათლების კომპონენტი ისიც რომ ძალიან მცირეა თვითმმართველობაში და აქედან გამომდინარე ნუ გავაკეთებთ განათლებაზე ბატონ ვიცემერი იმ დროს ნუ გავაკეთებთ აქცენტს განათლებაზე რაც შეეხება ახალგაზრდულ პოლიტიკას ის ხელმძღვანელობდა დიდი ხანი ახალგაზრდულ ფრთას ქართულ ოცნებაში დააგროვა ძალიან დიდი გამოცდილება ამ თვალსაზრისით და შესაბამისად დარწმუნებული რომ ღირსეული კანდიდატი იქნება კადრია გარდა იმისა რომ ქართულ ოცნების პარტიული კადრი იყოს სხვა რამე კვალიფიკაცია აქვს მას ეს კრედენციალიზმის პრინციპს მივდევთ რომ რა დიპლომია გვიზ და ამ მიმართულებით მუშაობს თუ არა ეს პასატიპლომია თუ ჩვენ შესაბამისად გამოცდილებაზე ვსაუბრობ და თქვათ იგივე მართვის უნარზე ვსაუბრობთ აი ამ პროცესების ის არაჩვეულებრივად გაართვა მან თავი და იმიტომ ქართული ოცნება გამარჯვებული მოძრაობას იმას საყდრობთ ხოლმე ხშირად რომ მის კადრებს არანაირი კვალიფიკაცია არ ქონდათ გარდა პარტიის შიგნით რაღაც აქტივისტობისა და სხვა კვალიფიკაციების ამ ადამიანს აქვს ეს კვალიფიკაცია ქართულ ოცნებას ერთ-ერთი ყველაზე დიდი მრავალრიცხოვანი ახალგაზრდული ჰყავდა და აქედან გამომდინარე ეს ადამიანი თუ მათთვის სასარგებლო ღონისძიებებს და ასე შემდეგ გეგმავდა რატო დაგეგმავდა ბრალდებებს გავანებოთ თავი ნაციონალური მოძრაობის პოზიციას მე მინდა კითხოთ თქვენ როგორც მართველი გუნდის წარმომადგენლებს თქვენ როგორ ხედავთ ამ საკმაოდ რთულ პროცესს სიმართლე რომ გითხრათ მე საკმაოდ რთულად მესახება მართლა რაც შეეხება კიდევ ირაკლის არგუმენტს არა გავცემ პასუხს იმიტომ გავცემ ისე რაც შეეხება ირაკლის არგუმენტს ეს იყო კანონი იყო იმის საფუძველზე მიღებული რომ შესაბამისად ახალი თვითმმართველობის კოდექსი მოითხოვდა რეორგანიზაციას მოითხოვდა იქ ერთეულები მცირდებოდნენ მატერიალურ-ტექნიკური ბაზის შემცირება ყველა არ უნდა გაგვიშვა ყველას გაშვებაზე იქ არ იყო ლაპარაკი იყო თავიდან ადაპტირებაზე ნუ არ შეცვალა რომ გიხდენ თავის შეცდომას შეცვალა თუ არ შეცვალა ხო შეცვალა მე იმის წინააღმდეგიც არ ვიყავი სიმართლე რომ კითხოთ თქვენ როგორ ხედავთ ამ პროცესს მართლაც მერიაში უცნაური პროცესები მიმდინარეობდა წლების მანძილზე თუნდაც საკადრო თვალსაზრისით კი ბატონო თქვენ მოგიწევთ თავის მართლების პოზიციაში არანაირი თავის მართლების პოზიციაში საჩემოთქვა ეს ადამიანები არ გათავისუფლებულა იქნება ბრალდებები რომ ეს რა თქმა უნდა თავის მართლება ეს არ არის ეს არის დემაგოგიაზე პასუხი თავის მართლება მაგრამ მე მინდა თქვენ როგორ ხედავთ ამ პროცესს ვინ უნდა დარჩეს თქვენი აზრით როგორ უნდა მოხდეს მერიაში და სამსახური ძალიან კარგი არაჩვეულებრივი პროცესი დაიწყება ძალიან მალე. თავის დროზე. დღეს როგორ უნდა მოხდეს ისე რომ ეს ადამიანები კვალიფიციურები დარჩნენ ვიღაცა კვალიფიციური ადამიანები დარჩებიან ისედაც. მაგრამ მიუხედავად ამისა, ისინი დაექვემდებარებიან ატესტაციას. ანუ ყველა დაექვემდებარება ატესტაციას. ყველა დაექვემდებარება ატესტაციას. ესეც კანონდარღვევა მორიგი ადამიანები ატესტაციას ადამიანი ექვემდებარება 3 წელიწადში ერთხელ ადამიანები რომელსაც გასული წლების განმავლობაში გაიარეს კონკურსი და დაინიშნეს ადამიანები ვინც მაგალითად წელს დაინიშნეს კონკურსი გაიარონ ელემენტარული იქიდან რომ 3 წლის კანონი არ დაშვება ახალი კანონი ახალი თვითმმართველობის კანონი წელს დანიშნულებმაც უნდა გაიარონ ახალი თვითმმართველობის კანონი მე ახალი თვითმმართველობის დაიწყეს ახალი თვითმმართველობის კანონის ამოქმედება. რაშოში ატესტაცია მე შემიძლია დღეს ახალი თვითმმართველობის კანონი არაფერი არ შეცვლილა. აპარატში ჩავატარო.
არა, არასასურველი კადრების მოსაშორება. ზუსტად ეს პროცესი იქნება დაგვირგვინება უნდა აღმოჩნდეს ადეკვატური იმ ახალი საკანონმდებლო ცვლილებებისა, რომ ახალი სახელმწიფო აპარატის ადაპტაცია მოხდეს ახალ საკანონმდებლო. არანაირი მნიშვნელოვანი ცვლილებები თვითონ პროცესში არ არის. როგორ არის? უბრალოდ ვთქვათ, რომ ხარჯებს იწვევს ისედაც ის ატესტაცია, რატომ ჩაატარებ? იმიტომ რომ ადამიანებისგან გაიცემა. აგერ ნახავს შენ. შეუბრუნდეს უკან. იმიტომ რომ მას დაედება ბრალი პოლიტიკური ნიშნები ადამიანების დევნაში და სამსახურიდან გათავისუფლებაში. ამიტომ მკითხეთ მე თქვენი ხედვა და კიდევ ერთხელ გიმეორებთ მიპასუხეთ ონო დავასრულოთ გაცემა. გამჭვირვალობის კითხვით მოგცემთ ბოლო რეპლიკას. გამჭვირვალობის რა მექანიზმებს ხედავთ თქვენ? ან როგორ ხედავთ ამ პროცესის ისე წარმართვას, რომ არ გაჩნდეს ზედმეტი ეჭვები? კი ბატონო, თქვენ შეგიძლია თქვათ, რომ არა, როგორ გეკადრებათ, ეს არის პოლიტიკური ზეწოლა, მაგრამ არ გიფიქრებთ, რომ ცოტა მეტი არგუმენტები დაჭირდება ქართულოცნებას, რომ ატესტაციის პროცესი იქნება გამჭვირვალე. შესაბამისად, კონკურსი როდესაც გამოცხადდება, შემდეგ, როდესაც გამოცხადდება, ესეც იქნება გამჭვირვალე და ყველა ადამიანს ექნება შემოდავების და ობიექტურად და არგუმენტირებულად თავის პოზიციის დასაბუთების შესაძლებლობა. ეს არის სხვანაირად არ გამოვა. ტენდენციასაც თუ გადავხედოთ, ნამდვილად უნდა დავინახოთ ეს და გავათვითცნობიეროთ, რომ რამხელა ნაბიჯი იდგა გადადგმული ქართული ოცნების ხელისუფლებაში მერე და რა პრაქტიკა მოვიტოვეთ უკან. ხო? აქედან გამომდინარე, დავაკვირდეთ პროცესებს, ჯერ ნაადრევია ამაზე საუბარი, ეხა რა საუბარი მიმდინარე, მე მესმის, გასაგებია. თუ ჩვენ თქვათ, მოვაცილებთ იმ ნაწილს, ქვემოთა ნაწილს, სადაც თქვათ, განცხადებების საფუძველზე, ზეპირი განცხადებების საფუძველზე, რომ მათზე მიმდინარეობდა ზეწოლა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამ ნაწილს თუ მოვაცილებთ, იმიტომ რომ მე ნამდვილად ალალად რო გითხრათ, გულწრფელობაში ბევრი მათგანის ეჭვი მეპარება. იმიტომ რომ იცით რომ პარტიული ინტერესი და პარტიული мотиваცია ძალიან მაღალია ზუსტად პარტიული ერთგული ადამიანებში და აქედან გამომდინარე ბევრია იქიდან ნაციონალური მოძრაობის ერთგული თითქმის ყველა დარწმუნებული ვარ ძალიან მიხარია თუ ესე მოწონთ ადამიანებს ნაციონალური მოძრაობა და მე ამაში პრობლემა ადამიანები თუ თქვენ ამბობთ რომ უმეტესობა ქართული არა მე ვამბობ რომ ეს ადამიანები თვითონ არა მე გეუბნები ვინც განცხადება დაწერა თქო თვითონ დაწერა განცხადება დანარჩენზე არ დანარჩენი არის საიდან დანარჩენი დაცვის სამსახურიდან რომელიც შეიქმნა მაშინ როდესაც უკვე საჭირო იყო საკუთარი აქტივის დასაქმება 2011 წლის ოქტომბერს გამოხდა ის ქართული ოცნება რო გააქტიურდა მერიაში ადამიანები არ შეუშვეს ეს არც გამოუცხადეს რომ გათავისუფლებულები იყვნენ დაინახეს თუ არა რომელიღაც აქციაზე ან საპროტესტო გამოსვლაზე იგივე არ მოხდა გავიგეთ არ ხდება იგივე პირიქით ტენდენცია არის ძალიან მოკლედ რა შედეგი მიიღო ამით ბატონმა დავით ნარმანიამ სამწუხაროდ მიიღო შედეგი როდესაც პროფესიონალი ადამიანების ნაწილი განდევნილია თბილისის მერიიდან ხო რომ მეორე ნაწილი დადგუნული და ასე ვთქვათ ინიციატივის გარეშე დარჩენილი სწორედ ამის შედეგია მაგალითად გუშინ და ბატონი დავითი თავს იწონებდა რომ 50000 ლარი უნდა დახარჯოს სიტი პარკის ხელშეკრულების ანალიზისთვის რომელიც აუდიტორულმა კომპანიამ უნდა გააკეთოს ძალიან მაინტერესებს თუ უფიქრია მას რას აკეთებენ მისი სამსახურები რას აკეთებენ ადამიანები რომლებიც მან დაიხირავა რომ ამ აუდიტორული კომპანიის დახირავება ხდება იმიტომ რომ ვინმე ოპოზიციიდან განსაკუთრებით ნაციონალური მოძრაობა თქვენი ობიექტურობის თქვენ თვითონ არ გჭირთ. გაშოშე მე არ წერა. კონკრეტული ხელშეკრულების ანალიზზე, რომელშიც თანხის ხარჯვა კიდევ ერთ ხალხს უსვავს დეფიციტური ბიუჯეტის დროს, ხალხს უსვავს საკუთარი არაპროფესიონალიზმს და უნარობას, რომ გააკეთო ამ ხელშეკრულების ანალიზი და ობიექტური დასკვნა წარუდგინოს საზოგადოებას და არ გეშინოდეს ასეთ ნაციონალური მოძრაობა. ნაციონალური მოძრაობაზე კი არ უნდა იყოს თქვენი საზოგადოების მიმართ უნდა იყოს თქვენ ანგარიშვალდებული არასამთავრობო ორგანიზაციები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აკვირდებიან ამ პროცესს. ეს არის მიღებული პრაქტიკა. აუდიტორული თქვენი რესურსით იმ ფუნქციების პროკურატურა და სასამართლო ჯიბეში გედოთ და აქედან გამომდინარე საჭირო არ იყო ირაკი არც ერთი აუდიტორული კომპანიის მოწოდა. ეხლა ჩვენ ესე ფორმულით ჩვენ ვიმუშავეთ როცა პროკურატურა თქვენი იყო და არც მაშინ მოგვიწევია არც ერთი აუდიტორული კომპანია განსხვავება ეს. პროკურატურა დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მივადენოთ ხალხურ სამ პროცესს ნახოთ როგორ განვითარდება გათავისუფლებების და დანიშნების ატესტაციების პროცესი. დიდი მადლობა ყველასთვის გიყურა. ბარიერი ეთერში დაბრუნდება სამშაბათს უკვე ახალი დროით ალბათ უკვე ნახეთ და მიხვდით რომ ჩვენ ახალი დროით გავდივართ ეთერში ყოველ სამშაბათს, ოთხშაბათს და ხუთშაბათს 21 საათსა და 15 წუთზე. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ რომ გიყურეთ. კარგად გრძანდებოდეთ.